მოგესალმებით. ჩემმა წინა ვიდეომ იმხელა აჟიოტაჟი გამოიწვია, რომ მეორე სერია რო არ ჩამეწერა, არ გამოვიდოდა. ხო და ეხლა წარმოგიდგენთ მეორე სერიას BMW-ს საიდუმლო ხრიკებს. ესე იგი რა ხდება? პირველი, რაც მინდა გაჩვენოთ, არის არ ვიცი, აი ეს სენსორები, თუ იცით რას ნიშნავს, აი აქ რა გვაქვს? ეს სენსორები არის მოცულობითი სენსორები. და რას აკეთებს ეხლა ეს? მაგალითად, თქვენ საყვარელი ცუგა გყავთ წაყვანილი სადმე მაღაზიასთან გაჩერდით, 5 წუთით უნდა გადახვიდეთ და გინდათ რომ მანქანა თან ჩაკეტოთ. მანქანის ჩაკეტვა ესე პირდაპირ არ გამოგივათ, იმიტომ რომ ჩაკეტავთ და 5 წუთში დაიწყებს სიგნალიზაცია ყვირილს. ამიტომ BMW-მ ამაზე იფიქრა და ეგეთი რაღაცა უნდა გააკეთოთ. რო ჩაკეტავთ მანქანას, კიდე ორჯერ უნდა დააწვეთ ჩაკეტვის ღილაკს და შესაბამისად ამ დროს გამოირთვება შიდა სენსორები მოცულობითი და თქვენი ცუგა იქნება მანქანაში ჩვეულებრივად. რა თქმა უნდა, ეხლა დიდი ხნით არ დატოვოთ ძაღლის შიგნით, რომ დაიწვოს და მოიხარშოს, მაგრამ გამოყენებით შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს მომენტი. მეორე ძალიან საინტერესო რაღაცა, რაც მინდა გაჩვენოთ, არის აი ეს სარკეები. პირკიტვაში გადატანის დროს ყველა მიცით, რომ თქვენი სარკე ესე ჩამოდის, მაგრამ არის მომენტი, როდესაც არ გჭირდებათ ეს. ამისთვის BMW-მ იფიქრა, აი აქ გადასართავი, აი იმას გადმოწევთ მარჯვნივ და ეხლა რომ გადავიტანოთ უგუსლაში, სარკე აღარ ჩამოიწევა. ძალიან მაგარი რაღაცა არის, ანუ ხანდახან შეიძლება გჭირდებოდეს რომ ჩამოდიოდეს, ხანდახან შეიძლება გჭირდებოდეს რომ არ ჩამოდიოდეს და უბრალოდ უკან გაიხედოთ ჩვეულებრივად. ასე რომ ეგეც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ერთი ძალიან მაგარი ხრიკი კიდე, რომელიც შეიძლება არც იცოდეთ. შუშების საწმენდი F სერიაზე ცოტა ისე არის, რომ აწევა რო გინდოდეს, ვერაფრით ვერ აწევ რა ზემოთ. და მაგისთვის მოიგონეს ესეთი რაღაცა, უნდა გამორთო მანქანა, ჩართო მანქანა, გამორთო მანქანა, აწიო ზემოთ. და თქვენი შუშების საწმენდები დარჩება ესე ზემოთ. ეს არის სერვის მოდი, ეგრეთ წოდებული. და ეხლა რაც არ უნდა უქნათ, აღარ ჩამოიწევა. აწევთ ზემოთ, გამოცვლა თუ გინდათ, მაგალითად, ან შუშები გაწმინდეთ, გარეცხეთ და გინდათ რომ კარგად მიუდგეთ, ეგ მომენტია. მერე გააღებთ მანქანას, შემოაწვევით და გათიშულია. ძალიან მაგარი რაღაცა არის. ბევრმა შეიძლება არ იცოდეს და საინტერესოა და გამოსაყენებელია. მორიგი საინტერესო რაღაცა, ნახეთ. ეხა სიჩქარე არის D-ში და მოვედი. ნახეთ, თქვენ იცით, რომ ეს გადმორთულია აქეთკენ. ეხა კაიფი რა არის? და ხანდახან შეიძლება მოხდეს ისე, რომ დაგავიწყდეთ, რომ პარკინგს უნდა დააწვეთ, რომ პარკინგში გადავიდეს. მანქანას როგორც კი გამორთავთ, თვითონ გადადის ავტომატურად და უფრო მაგარი ღადაობა შეიძლება საერთოდ არ იცოდეთ. თუ სპორტში გაქვთ გადმორთული ან მანუალში და დააწვევით მანქანის ჩაქრობას, წკაპ, თვითონ გადმოხდა. ესე ძალიან მაგარი რაღაცა.